ბათუმის სამშობიარო სახლის თანამშრომლები 2 კვირის განმავლობაში უსასყიდლოდ იმუშავებენ. ფიზიოლოგიური მშობიარობისა თუ საკეისრო კვეთისას ქალები მხოლოდ 250 ლარს გადაიხდიან. ეს ის თანხაა, რომელსაც მშობიარე სახელმწიფო პროგრამის პარალელურად იხდის. სამშობიარო სახლი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მიღებული ახალი დადგენილების შესაბამისად პერინატალური დონის მიღებისთვის ემზადება, რომელიც ძალაში 1 მარტიდან შევიდა. კრიტერიუმების დასაკმაყოფილებლად სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულების, ასევე განახლებული აპარატურით აღჭურვას სამშობიარო სახლი, როგორც აკაცხადებენ, 2 კვირაში უზრუნველყოფენ. მინისტრ სერგეენკოს ახალი დადგენილებით სამშობიარო სახლი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ვერ ჩაერთვება, თუ კი დოკუმენტით გათვალისწინებულ მოთხოვნებს ვერ დააკმაყოფილებს და შესაბამის დონეს ვერ მიიღებს. ამავე დროს დედის დღესთან და ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით სამშობიარო სახლის კოლექტივმა გადაწყვიტა 2 კვირის განმავლობაში მშობიარე ქალბატონებს მოემსახუროს უსასყიდლოდ. საკეისრო კვეთა ღირს 1050 ლარი, ამ თანხიდან საყოველთაო უხდი და ქალბატონებს უფინანსებდა 800 ლარს, 250 ლარს ამატებდა თვითონ ორსული. ახლა გადაიხდის მხოლოდ 200 იგივე რჩება. ვერ მოვასწარით და გჭირდება 2 კვირა დაახლოებით იმისათვის, რომ მაღალ დონეზე უფრო მაღალ დონეზე ვიდრე აქამდე ვღებულობდით, მივიღოთ მშობიარე ქალები. ჩვენ გვაქვს იმის საშუალება ეხლაც, რომ განახორციელოთ ის სერვისები, რომელსაც აქამდე ვახორციელებდით, მაგრამ იმისათვის, რომ მივიღოთ მეორე დონე, გარკვეული სარემონტო სამუშაოები ტარდება, რომლის დამთავრებაც ვერ მოვასწარით. აქედან გამომდინარე, ჩვენი სამშობიარო კოლექტივი მზად არის ხელფასის გარეშე იმუშაოს 2 კვირის განმავლობაში.